მოგესალმებით, ეთერშია გადაცემა ექიმი გვირჩევს, მე მისი წამყვანი ნუკა სტეპნაძე ვარ. დღეს მეტად მნიშვნელოვან საკითხებს საუბრობ ჩვენს გადაცემაში ზუზუს კიბოს შესახებ, ზოგადად ოქტომბერი, ზუზუს კიბოს ცნობიერების ამაღლების თვე და არის ასე წოდებული. ჩვენც უერთდებით ამ კამპანიას და კიდევ ერთხელ შევახსენებთ ჩვენს მსმენელს, ჩვენს მოსახლეობას, თუ რა არის ზოგადად ზუზუს კიბო, მისი გამომწვევი მიზეზები, ასევე საუბრობთ სიმპტომატიკაზე, როდის უნდა მიმართოთ ექიმს, როგორ ხდება დიაგნოსტიკა, მკურნალობა. Am dat sua kitweb, ce însete și upa suheps, echimi oncologi, mamologi, maca sa helașuili, madloba, calbatonu, maca mamza nebistuis. Cam arceavet, maca sa mamebit, madloba, mamza nebistuis. Madloba, ideea este că tabla pirula droma a ucnișnut, calbatonu, maca zogadat rasniș, ne-au să vardis pe octomeri, am din adnișnul ovani aris es, dar aris da gegmili, am istuis tu ce însete regionși. Vartisperi octombrie, s-a ertașorisot ghia, în martie, s-a cartoloși araginișneba, s-aris dzuzus kibos, tznobadobis, amaglebis tve, da, aseve s-aris dzuzus kibos, ti dava de boli, kalbatonebis, solidarobis tve, nu, solidarulebi, vartim kalbatonebis, vins, s-dava de ba, șehuta, da, gadait, anata, da, marțha. Modis როგორც მისი დაფუძნება მოდის ამერიკის შეერთებული შტატებიდან დაფუძნდა 1995 წელს და შემდგომ გავრცელდა მთელს დედამიწაზე და მათ შორის საქართველოში და ძალიან მნიშვნელოვანი დღეა. Მოიცავს ცნობადობა, რას მოიცავს ახლა? ცნობადობა მოიცავს პირველ რიგში გასინჯვას, სკრინინგს, ეს არის გეგმიური გასინჯვები. Რის საშუალებითაც ქალბატონებს აქვს საშუალება ადრეულ სტადიაზე გამოავლინონ ქრონიკული დაავადებები, თუნდაც სიმსივნის პირველადი ტიპები ან პირველადი უჯრედულ დონეზე პირველადი გამოვლინებები, რის მეშვეობითაც შემდგომ მკურნალობა არის სრულფასოვანი და სიცოცხლის გადარჩენა არის, ვთქვათ, მაღალ პროცენტში, ძალიან პირდაპირ კავშირშია. Სახელმწიფო მიცის ძალიან კარგად, რომ სკრინინგი, ეს არის გასინჯვა და უფრო ბევრად იაფი უჯდება, ვიდრე შემდგომ კიბოს მკურნალობა. Ჩვენს რეგიონში ტარდება როგორც ძუძუს კიბოს სკრინინგი, ასევე საშულოსნოსყელის კიბოს სკრინინგი, მამაკაცებში PCR-ის, ანუ პროსტატის წინამდებარე ჯირკვლის სიმსივნის სკრინინგი, ასევე ტარდება სწორი ნაწლავის ტესტი, ფარულსის სკრინინგი, სწორი ნაწლავის კიბოს სკრინინგი. Ძუძუს კიბოს სკრინინგი ტარდება 40 წლიდან 70 წლამდე. ტესტი, ანუ საშულოსნოსყელის სკრინინგი ტარდება 25 წლიდან 60 წლამდე, PCR ტესტი მამაკაცებში 50-დან 70-მდე, ასევე სწორი ნაწლავის სკრინინგი 50-დან 70 წლამდე. Ჩვენს რეგიონში ვარდისფერ ოქტომბერთან დაკავშირებით, რა თქმა უნდა, იგეგმება კამპანია, დაგეგმილია სხვადასხვა ღონისძიებები, მაგალითად ახალციხის რეფერალურ საავადმყოფოს აქვს დაგეგმილი ორშაბათიდან აქციები და ინტერესებულ პირებს შეუძლიათ შევიდნენ მათ ვებგვერდზე და ნახავენ რა სახის აქციებს შემოთავაზებენ. Რა თქმა უნდა, ალბათ ქალაქის მერიაც გეგმავს აქციებს და ყოველ წელს უერთდება ხოლმე ამ დიდ აქციას და მოხარული ვიქნები, თუ ამ ოქტომბრის თვის განმავლობაში ბევრ ქალბატონს დაეხმარებით. Დიდი მადლობა, ანუ ძალიან მნიშვნელოვანი არის, თუნდაც ის ბაფთებით, იმ ბუშტებით, რაც აღნიშნავ, რომ ყურადღება მიიქციოს მოსახლეობის ერთი ქალის თუ მივა, მაგალითად ექიმთან გასასინჯად დარწმუნებული ვარ, ეს ძალიან ბევრის, ასე ვთქვათ, ნიშანია, კარგის ნიშანია. ქალბატონო მაკა, რომ ვისაუბროთ უშუალოდ ერთად, რას ნიშნავს, ანუ ძუძუს კიბო რა არის ეს, ასე ვთქვათ, სარჯევე ჯირკვლის სიმსივნე და რამდენად გავრცელებული არის ეს პრობლემა. ზოგადად ვიცით, რომ საკმაოდ დიდ ციფრებთან გვაქვს საქმე. მსოფლიოში თუ საქართველოში ჩვენს მაგალითზეც დაახლოებით რომ ვისაუბროთ რა სიტუაცია. ძუძუს კიბოს შემთხვევები საკმაოდ მომრავლებულია. ითვლება, რომ ქალთა ონკოლოგიურ დაავადებებში პირველი ადგილი უკავია ძუძუს კიბოს. ამიტომ მნიშვნელოვანია მისი სკრინინგი, ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ დღესდღეობით მაგაზე უკეთესი წამალი არ არის გამოგონილი, რაც არ უნდა ჰაი კლასის მომსახურება ჩაუტაროთ ქალბატონებს.
ყველაზე კარგი წამალი ეს არის მისი გამოვლინება ადრეულ სტადიაზე. Რა არის ახლა თვითონ ძუძუსკიპო? Ну, ძუძუსკიპო ეს არის ავთვისებიან წარმონაქმნი, რომელსაც ახასიათებს. Წარმონაქმნი ძუძუში, სიმსივნური წარმონაქმნი ძუძუში და გვიან სტადიებზე უკვე ხდება მეტასტაზირება სხვადასხვა ორგანოებში. Ახასიათებს რა თქმა უნდა სტადიურობა, ეს არის 0 სტადიიდან მე-4 სტადიამდე. Რაც უფრო ადრე მოგმართავს ქალბატონი, მით უფრო ხარისხიანი იქნება მისი სიცოცხლეც და ჩვენი მომსახურებაც. Იმიტომ რომ რა თქმა უნდა ხო 0-ან და პირველ სტადიაზე და მეორე სტადიაზე ბევრად მარტივია მისი მკურნალობა. Რა ახასიათებს ახლა თვითონ ძუძუსკებას? Ანუ აი რა დროს უნდა მოგმართონ ქალბატონებას სიმპტომები რა არის? Პირველ რიგში უნდა შევთანხმდეთ იმაზე, რომ უნდა მოგმართოს მაშინ, როცა არ აქვს სიმპტომი. Ანუ სკრინინგი ზუსტად მაგას ითვალისწინებს. Ის როცა არ აქვს სიმპტომი, გეგმიურად ეს უნდა იქცეს ცხოვრების წესად. წელიწადში ერთხელ ან ორ წელიწადში ერთხელ. Ანუ თვითონ სკრინინგ პროგრამა უსაზღვრავს, რამდენ ხანში უნდა მომართოს ქალბატონმა მამოლოგს და მამოგრაფიულ გასინჯვას. Რას მოიცავს ახლა ეს გასინჯვა? ეს გასინჯვა არის ფიზიკალური გასინჯვა ექიმი მამოლოგის მიერ, მე არის აუცილებლად მამოგრაფია და ძუძუს ეხოსკოპია. ლაპარაკია რა თქმა უნდა 40 წლიდან 70 წლამდე სახელმწიფო პროგრამით, რაც ფინანსდება, მაგრამ მე მინდა ვთქვა, რომ იმის გამო რომ შეიმჩნევა ტენდენცია ზრდის და გაახალგაზრდავების სასურველია, რომ ახალგაზრდა ასაკშიც თუ მამოგრაფია არა, თუნდაც მამოლოგის გასინჯვა და ძუძუსეხოსკოპია სასურველი იქნება, რომ წელიწადში ერთხელ ან ორ წელიწადში ერთხელ ჩაიტარონ ქალბატონებმა. რა დროს უნდა მოგმართონო? კი ბატონო, თქვით რომ სიმპტომები როცა არ აქვს, მაგრამ თუ სიმპტომები აქვს, ახლა რა სიმპტომები შეიძლება ჰქონდეს? პირველ რიგში ძუძუს ფორმის ცვლილება, ეს არის სიმეტრიის დარღვევა. ძუძუს კანის ცვლილება, შეიძლება იყოს გაწითლება ჰიპერემიას ოჯახით, შეიძლება იყოს შეჭმუხნა, შეიძლება იყოს თვითონ ლიმონის ქერქის მსგავსი. რა შეიძლება დრილებს, შეიძლება იყოს დრილის ფერის ცვლილება, დრილის ჩაბრუნება გამონადენი დრილიდან, შეიძლება იყოს სისხლიანი ან სხვა ფერის. ასევე ლიმფური კონცების გადიდება ეღლიაში, ტკივილი. ტკივილი ძალიან სიმპტომური არ არის, იმიტომ რომ ზოგ შემთხვევაში მიმდინარეობს სრულად უმტკივნეულოდ. მაგრამ თუ მაინც შეიმჩნევა ტკივილი მკერდის არეში ან გადაცემითი ტკივილი მხრის და ბეჭის არეში, სასურველია მაინც მამოლოგმა გასინჯოს, გამორიცხოს, რომ იქ ძუძუში არაფერი არ არის. შემდეგ გადაამისამართებს სპეციალისტთა, თუ მარცხენა მხარეა, უმეტეს შემთხვევაში გადამიმისამართებია გულის ექიმთან, თქვა კარდიოლოგთან, ან გადამიმისამართებია ნევროლოგთან, როცა ნევროლოგიური ტკივილი შეიძლება იყოს კუნთის ტკივილი, მასტოდინია. მე ამ ცვლილებებს რო ვთვლი, იმიტომ კი არ ვთვლი, რომ ეს აუცილებლად ძუძუსკიპოს მაჩვენებელია. შეიძლება იყოს რაღაცა პატარა ანთებითი პროცესი, შეიძლება კეთილთვისებიანი ადენომა ან ციტომა და მაგისგან გამომწვეული, მაგრამ ეს ყველაფერი მაინც ჯობია რომ ნახოს ექიმმა, გამორიცხოს და შვიდა წყნარად დაუნიშნოს კურნალობა ან გადაამისამართოს საკონსულტაციოდ სხვა ექიმთან. ქალბატონო, აი დროსა გებულობს ადამიანი და ისედაც, ანუ ძალიან ბევრი ადამიანი საინტერესებს, თუ რა არის გამომწვევი მიზეზი. როცა გაიგებენ, ანუ ვერ ხვდებიან რა ზოგი, რომ აი რა შეიძლება გახდეს ასე თქვა გამომწვევი მიზეზი. თუ არსებობს ძუძუს გამომწვევი მიზეზი, რასაც ყურადღება უნდა მივაქციოთ და თუ არიან ისეთი რისკი ჯგუფები, კატეგორია, ვისაც შეიძლება უფრო მარტივად განვითარდეს ძუძუსკი. Მე ყოველთვის მარტო მე არა ახლა ექიმებიც აღნიშნავენ, რომ ჯობია ყურადღებით იყვნენ. ანუ მეტი ყურადღება ჭირდება იმ ქალბატონებს, ვისაც გენეტიკურად ვთქვათ დედას, დას, დეიდას ან მამიდას ძალიან ახლო ნათესავებში აქვთ სიმსივნე. აი ამ შემთხვევაში ამ ქალბატონებმა წელიწადში ერთხელ სკრინინგი აუცილებლად უნდა გაიან. ეს იმას კი ანიშნავს, რომ 100% უნდა დაემართოს, მაგრამ ეს არის მეტი სიფრთხილე, იმიტომ რომ არსებობს წინასწარ განწყობა და ამიტომაც აგრეთვე ქრონიკული დაავადებები აუცილებლად საყურადღებოა. ის ქრონიკული დაავადებები, რომლებიც მიმდინარეობს თქვათ სარძევე ჯირკვალს, შეიძლება იყოს ეს ადენომები, რომლებიც ძალიან კეთილთვისებიანია და არ ჭირდება ახლა სპეციალური მკურნალობა, თუ სპეცკურნალობა თუ არ ხდება ამ ადენომის ზრდა. იგივე ციისტური პროცესები.
ფიბროზული მასტოპათია საკმაოდ ყურადღების ყურადღება მის აქცევა, იმიტომ რომ ფიბროზი რა არის, ახლა სარძევე ჯერ კვალი ხო შედგება ამ ფიბროზული ქსოვილისგან და მისი გამკურვება შემდგომში არ გახდეს თქვათ რაიმე პროცესის განვითარების საფუძველი და აუცილებლად ენდოკრინული დაავადებები, მნიშვნელოვანია ენდოკრინული დარღვევები, მნიშვნელოვანია ჰორმონალური დარღვევები. Agar laparakop imaze, ro tsxovrebis jansaghi tsesi autsilebelia. Nakleb stresi, unda miaktsiot uradgeba sakos fizikur datvirtvas, ano arashromit datvirtvas aramet fizikur ganvitarebis talsasrisit. Tken natsilobrike albet srotats ise diagnostikaze, ai rogor xteba diagnoze, rogor gevadgent ro aris zuzus kibo. Ratkma unda piroladat midis kalbatoni mamologtan. Შეიძლება კონდეს ჩივილი, შეიძლება არ კონდეს, მოდი შევთანხმდეთ ამაზე. Თუ მამოლოგი ფიზიკალურად გასინჯავს და იქ ნახულობს, რომ არაფერი ისეთ პრობლემა არ არის, ან არის რამე პრობლემა, რა თქმა უნდა, მე შედის მამოგრაფიაზე. მამოგრაფია ეს არის რენტგენო მამოგრაფია, სარძევე ჯირკვლის გასინჯვა უკვე ფირზე, ახლა არის უკვე ელექტრონული და ძალიან კარგად ხდება მისი დათვალიერება კომპიუტერის საშუალებით, სარძევე ჯირკვლების. Შემდგომ ძუძუსეხოსკოპია, თუმცა ყოველთვის არ სჭირდება ძუძუსეხოსკოპია, ანუ ეს იმის და მიხედვით თუ არის მისი საჭიროება, ანუ ერთ-ერთი კვლევა ძუძუსეხოსკოპია, ულტრასონოგრაფია. Შემდგომ თუ რამე საეჭო წარმონაქმნი, თუნდაც ხო რაღაცა რომელიც არ მოეწონება თქვათ ექიმს, დამატებით კვლევისთვის უკვე იგზავნება პაციენტი ბიოფსიაზე. ეს არის კორბიოფსია, როდესაც ხდება მასალის აღება. ამ მასალის მორფოლოგიით და იმუნოჰისტოქიმით ან დასტურდება სიმსივნე, ან არ დასტურდება. Და შემდგომ უკვე ერთვება დადასტურების შემთხვევაში, აუცილებლად გაკეთდება კომპიუტერული ტომოგრაფიები, რომ დადგინდეს, რომ გულმკერდის ორგანოები, მუცლისყრუს ორგანოები რამდგომარეობა შემდგომში, რა თქმა უნდა, და იგეგმება მკურნალობა, რომელიც ცოტა ხანგრძლივ გზას მოიცავს, თუმცა შემძლია გითხრათ, რომ თუ ადრეულ სტადიაზე, ვთქვათ, მიმართა პაციენტმა თვითონაც, რომ წარმოდგენა არ აქვს და სრულიად შემთხვევით რომ აღმოჩნდება, და აი ამ შემთხვევაში შესაძლოა მხოლოდ და მხოლოდ ოპერაციული გზით მოხდეს მკურნალობა, და დღესდღეობით მინდა გითხრათ ოპერაციებზეც. იყო პერიოდი, როდესაც რადიკალური მასტექტომია, ეს არის მთლიანი სარძევე ჯირკვლის მოკვეთა, ხო, ხდებოდა რადიკალური მასტექტომიები და ამ ფაქტიურად ქალბატონები თავს გრძნობდნენ ინვალიდად. ახლა ძალიან დამზოგველი ოპერაციებია, ეს არის სექტორალური რეზექციები, ანუ იღებენ მხოლოდ იმ ადგილს, რომელიც არის დაზიანებული. Da, შემდგომ უკვე მორფოლოგიით, იმუნოჰისტოქიმიით და იმით, თუ სჭირდება დამატებით, შეიძლება დასჭირდეს ხივერთერაპია, ქიმიოთერაპია. Თუ არ სჭირდება, მაშინ რა თქმა უნდა, მაგ ოპერაციით დამთავრდება და პლუს შეიძლება ჰორმონოთერაპია, რომელიც უკვე კლინიკური ონკოლოგის სამართავია. Ანუ ოპერაციამდე თქვა თუ არ არის ისეთი სტადია, არის მკურნალობის გზები ისე, რომ თქვა არ დაჭირდეთ ოპერაცია პაციენტებს? Თუ ანუ აუცილებელია ყველასთვის ანუ ოპერაცია? შესაძლოა ოპერაციამ არ დასჭირდეთ პაციენტებს, არის რაღაც კატეგორია პაციენტებს, რომლებიც არიან მხოლოდ და მხოლოდ ჰორმონოთერაპიაზე. კი ბატონო. არის ესეთი კატეგორიაც. კი ბატონო, პრევენცია. თუმცა უმეტეს შემთხვევაში მკურნალობა სტანდარტულია, ანუ ქიმიოთერაპია, ოპერაცია, სხივთერაპია, ჰორმონოთერაპია, იმუნოთერაპია. დღესდღეობით საკმაოდ აქტუალურია იმუნოთერაპია. ქალბატონო მაკა, ანუ ჩვენ ვისაუბრეთ სკრინინგზეც, მაგრამ რადგან ყველაზე მნიშვნელოვანი საკითხი არის ზუსტად სკრინინგი, იმ თვალსაზრისით, რომ მისი დადგენით შეგვიძლია, ასე თქვათ, მისი მეშვეობით დავადგინოთ ადრეულ ასაკში, ასე თქვათ, ამ აღმოვაჩინოთ ძუძუს კიბო. აი კიდევ ერთხელ მინდა რომ ხაზი გაუსვათ, როგორ შეიძლება თქვათ, ვინც სად შეიძლება მიმართონ ჩვენთან, თუ არის ჩვენს რეგიონში რაიმე სამცხე-ჯავახეთში, სადაც მივიდნენ და თქვათ ისარგებლონ ამ სერვისით, თუ არის ეს უფასო, ან ვისთვის არის უფასო, ამასთან დაკავშირებით კიდევ ერთხელ რომ უფრო დეტალურად ვისაუბროთ. Ано, ту არ მიდის ექიმთან, მინდა რომ აღნიშნო, რომ არ დამავიწყდეს ქალბატონებს შეუძლიათ
sahshits, tweet casincio. Es შეიძლება ხელით გასინჯვა ორი საწევე ჯირკვლის თუნდაც ბანაობის დროს თუნდაც სწოლის დროს ეს არ ნიშნავს რომ ყოველ დღე უნდა გაისინჯოს ნუ რაღაცა ეს კვირაში ერთხელ ან თვეში ერთხელ თუნდაც დუშის ქვეშ რო დგანან ესე წრიული მოძრაობით ორივე საწევე ჯირკვალი ხელით გაისინჯოს თუ არ უნდა მისვლა თუ არა და ჩვენს რეგიონში მუშაობს სკრინინგ პროგრამა მუშაობს სკრინინგ პროგრამა როგორც დემოკრატ ქალთა საზოგადოებაში კლინიკავი და მეჩი ასევე რეფერალურ საავადმყოფოში არის საშუალება რომ მამოლოგმა გასინჯოს ფიზიკალურად ხელით არის საშუალება მამოგრაფიის გადაღების და არის საშუალება ეხოსკოპიის ეს მარტო საწევე ჯირკვლის არა ყველა სკრინინგ პროგრამა რომელიც არის სახელმწიფო პროგრამა ჩვენთან მუშაობს ამიტომ შესაძლებელია მიმართონ თუნდაც ახალციხის რეფერალურ საავადმყოფოს ამ პროგრამის ჩასატარებლად. კი ბატონო, მადლობა დიდი და ბოლოს მინდა რომ ასე თქო ჩვენი ეთერში შევაჯამოთ და კითხოთ ანუ იმ ადამიანებზე, ვინც დაამარცხა ზუზუსკიბო, ანუ როგორ ხდება მერე ცხოვრების გაგრძელება და რამდენად შესაძლებელია ზოგადად ზუზუსკიბოს დამარცხება. აი ამასთან დაკავშირებით ამ რჩევები და რეკომენდაციები რომ მივცეთ იმ ადამიანებს, რომლებმაც დაამარცხეს და მერე როგორ უნდა მოიქცნენ თუნდაც ისინი, ვინც ახლა ეფუძვიან ამ დაავადებას. მადლობა. დამერწმუნეთ, რომ ექიმის ყველაზე დიდი სიხარული, როცა პაციენტი ჯანსაღდება და ჯანმრთელდება და გადადის უკვე რემისიულ ანუ ფაზაში, ანუ ამარცხებს დაავადებას, ეს ექიმის ყველაზე დიდი სიხარულია და ამიტომ ვაქცევთ ყურადღებას ადრეულ დიაგნოსტიკას, რომ მისი ცხოვრების ხარისხი იყოს ნამდვილად ანუ გადარჩენისკენ გადარჩეს პაციენტი. ჩვენთან ეს კულტურა სამწუხაროდ ამ სკრინინგის კულტურა ნენელა მკვიდრდება და ჯერ კი არის მომართვიანობა გაზრდილი, მაგრამ ჯერ ისე არ არის. როგორც ევროპის ქვეყნებში, ევროპის ქვეყნებს პირდაპირ უდევთ პაკეტში სკრინინგული კვლევა წელიწადში ერთხელ და იქ აუცილებელია მესიჯი მისდის პაციენტს და შესაბამისად მიმართვიანობა 70-80%-ია და გადარჩენის ხარისხიც მაღალი. ჩვენთან სამწუხაროდ 15%-ზე ვართ, რამდენადაც ვიცი, დაახლოებით 15-20%-ზე, თუმცა ყოველ წელს მომართვიანობა იზრდება. პაციენტებს, რომლებმაც გაიარეს, მე დასაწყისშივე ვუხსნი ხოლმე, რა გზა უნდა გაიარონ. გაიარეს სრულად კურნალობის გზა და ითვლება, რომ უკვე არის გაჯანსაღებული, აუცილებელია, რომ ცხოვრების ჯანსაღი წესი გააგრძელოს და აუცილებელია კვლევები 6 თვეში ერთ დასაწყისში, 6 თვეში ერთხელ და მერე წელიწადში ერთხელ. თუმცა კვლევა ყველას გვჭირდება, ჯანმრთელებსაც კი და მიაქციო ყურადღება უბრალოდ ამ კვლევებს. მაგას აუცილებლად ექიმი, მკურნალი ექიმი უწერს, რომ რამდენ ხანში უნდა გააკეთოს ეს კვლევები, რა კვლევებს იტარებს და არ უნდა მოდუნდეს ამ შემთხვევაში. ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს იმას, რომ როცა დიაგნოზ იგებენ, ეს არის შოკი და სამწუხაროდ ჩვენ რეგიონში ფსიქოლოგები არ მუშაობენ ამ პრობლემაზე. და ეს ფსიქოლოგიის მომსახურებაც ექიმებს გვაქვს შეთავსებული. კარგი იქნება თუ იქნება რეგიონში ფსიქოლოგი, რომელიც იმუშავებს ონკომიმართულებით. ეს არის შოკი, მე რომ გამოდიან ამ შოკური მდგომარეობიდან და უკვე დგება შედეგი გაჯანსაღების, იმდენად ბედნიერები არიან და ყველაზე კარგი ფსიქოლოგები უკვე თვითონ არიან და თვითონ ეხმარებიან უკვე იმ პაციენტებს, რომლებიც იწყებენ აი ამ გზაზე სიარულს და ჩვენ უწევთ რეგიონში არა მარტო სკრინინგ კვლევას, ვატარებთ უფრო სწორედ არა მარტო სკრინინგ კვლევას, არამედ ჩვენთან ტარდება ონკოლოგიური მომსახურება, ქიმიოთერაპიის გარდა, ანუ ქიმიოთერაპია, ჰორმონოთერაპია, იმუნოთერაპია ტარდება და ხშირად ხდება ხოლმე პაციენტები რო ხდებიან უკვე გაჯანსაღებული და ვინც ახლიდან იწყებს, აი ძალიან კარგ გავლენას ახდენს იმ პაციენტებზე. კარგი იქნება ეს რაღაცა მინი საზოგადოება, ეს რეკომენდაციის თვალსაზრისით ჩვენთანაც თუ შეიქმნება გადარჩენილი გამარჯვებული ქალბატონების და
ერთმანეთს უკეთესად დაეხმარებიან და კარგი იქნება თუ ონისებების და იგეგმება. Ანუ მარტო შეხვედრები კი არა და მარტო ვარდისფერი ოქტომბერი კი არა. Აი წლის განმავლობაში მათი შეხვედრა, მათი აქტივობა, მათი თუნდაც გასვლა რეგიონიდან ერთობლივი ძალიან ბევრი ბევრი სიკეთე შეიძლება მოუტანოს ურთიერთობებმა. Mengoni este arăriș tuli, sahemțipos aks programe bi, rad finanțeba, da, actiurat, tu sahemțipos arăriș tuli programa, mirie bi, gohmare bi, anam șem tuli, mirie bi, mșui nura ta finanțe bi, razes didi madloba, ciuens mirie, scan se cotrovite alțihis mirie, smina mă uhată, didi madloba, aseti, urat trebuie să-i stăm harta ceristui. Da, ciuentan, ghidertul mi-a dat cu arog, are simi sașoaleba. Gaviarot screeningi de magistru, საერთოდ არ ჭირდება დედა ქალაქი. Მარტივია, მოხვიდე ქალაქში, თუნდაც სოფლებიდან მარტივია, გაესინჯო და მშვიდად წახვიდე სახლში. Და მკურნალობას თუ დაჭირდება, ჩვენთან კეთდება. Ყველანაირი მკურნალობა, მხოლოდ და მხოლოდ ფსიქოთერაპია არ გვაქვს. Gwaux kulevebi computerul tomografiat ase. Ase rom picro pro chveni regionik arkat vitardeba. Țin midis da imedi maks ro kide bevri an sum magas vambop kholme ekhla. Sheileba is gamomivides ro sum magas vambop ro ar unda iqvas dedakhalaki aseti tavsheqlis tavmoqris tsentri da unda gadanatsildes. Regionepsi, culevebi, rom, pacienți, culevebi, operație, bitro, pacient, istui suproiuesc confortul, da, misagebi, da, aridgesi, krigepsi, da, ca să cotrebi, tu arari cartule novani, ho, situație, ucirt, ceasulat, gadat, gilevat, problemat, gilevat, nu, da. Argi, neba tu prometat ganvitarte. Gilevat, nu, da, imitvit, ove. Ნამდვილად ჩვენი რეგიონისთვის კარგი იქნება და ხელსაყრელი ზუსტად იმ პაციენტებს მადლობა დიდი ქალბატონმა, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანი თემაა ამაში თქვენს მეთანხმებით და მე იმედს ვიტოვებ რომ ჩვენი გადაცემიდან თუ თუნდაც ერთი ქალბატონი მიმართავს ექიმს სკრინინგის თვალსაზრისით ეს ძალიან კარგი იქნება და მოხარულები ვიქნებით. Მე შევახსენებ ჩვენს მენელს, რომ დღეს სმენელს, რომ დღეს ვსაუბრობდით ზუზუს კიბოს შესახებ, ვარდისფერ ოქტომბერს უწოდებენ ზოგადად ამ თვეს ზუზუს კიბოს საცნობი სამაღლების თვალსაზრისით და სწორედ ამ კამპანიას უერთდებით ჩვენს და ამიტომ საუბრობთ ზუზუს კიბოს შესახებ, თუ რა არის, რა არის მისი გამომწვევი მიზეზები და როგორ ხდება მკურნალობა. Ამ და სხვა კითხვებს ჩვენს ეთერში პასუხობდა ექიმი, ონკოლოგი, მამოლოგი მაკა სახელაშვილი. Მადლობა ქალბატონო მაკა, დაგებშნებით. Მადლობა თქვენ. დაკა ძანდებოდეთ. Მადლობა დაგებშნებით ჩვენ მომდევნო ხუთშაბათს დაგიბრუნდებით ახალი თემით, ახალ სტუმართან ერთად. აქვე გვინდა კიდე თქვა და გადაცემის დასრულებამდე რომ კიბო განაჩენი არ არის ნახვამთვის.